საერთო სასამართლოების შესახებ კანონზე კონსულტაციები გრძელდება. ჩვენი კორესპონდენტი მიშა ფეიქრიშვილი იმყოფება იუსტიციის სახლთან. ახლა ის პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. მიშა, რა შეფასებები კეთდება? Tinidan vrceldeboda informația rom dres gaimarteboda molaparagebata morigi raundi umravlesobasa da umtsiresobas shoris, tumtsa dres iustitsiis sakhshi mkholot saparlamento umravlesobis tsarmomadgenlebi movidne, shesabamisat daakhlobit 1 saatia rats isini tatpiroben iustitsiis sakhshi parlamentis tamshdomaris samushao otakhshi. Saerto sasamartloebis shesakheb kanoni ikneba iseti rogorits aris gatvalitsnebuli im rekomendatsiebshi, romelits gamosca da romelits mimarta asetvkat Venetsiis komissiam tsota în Parlament. Ასეთია განცხადებები, რომელსაც საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლები აკეთებენ, ისინი ახსენები აღნიშნავენ, რომ მათი სურვილია კანონის მიღება მოხდეს საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენლებთან უფრო მეტი თანამშრომლობის ფარგლებში და შესაბამისად ელიან კონკრეტული გადაწყვეტილების მიღებას და შეთანხმებას, თუ რა შეთანხმება შეიძლება მიიღწეს ამ კონსულტაციების ფონზე. Გარდა ამისა, უმრავლესობის წარმომადგენლები ასევე აღნიშნავენ, რომ საპარლამენტო უმცირესობის ნაციონალური მოძრაობის სურვილია, რომ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში შეინარჩუნონ პოლიტიკური გავლენა და შესაბამისად სასამართლოზე არსებობდეს პოლიტიკური გავლენა და ის ცვლილებები, რომელიც უმრავლესობა აქვს ინიცირებული პარლამენტში, სწორედ სასამართლოს პოლიტიკური გავლენებისგან გათავისუფლებას ითვალისწინებს. Ჩვენ მოტივირებული რომ მაქსიმალურად მივახცეოთ კონსენსუსს, მიგვაჩნია მიუხედავად იმისა, რომ სრულიად საკმარისია ჩვენი ხმების რაოდენობა ამ კანონის მისაღებად და მიუხედავად იმისა ასევე რომ 9 წლის განმავლობაში ასე იქცეოდა ნაციონალური მოძრაობა, რა თქმა უნდა ჩვენ არ გვინდა რომ მათ დავემსგავსოთ და გვინდა რომ ყველა რაციონალური აზრი, თუ კი ასეთი არსებობს, იყოს კანონში ასახული. ეს ჭირდება რეფორმას, ეს ჭირდება იმას, რომ სისტემა რაც შეიძლება გამართული იყოს. ნაციონალური მოძრაობის კაპრიზი ასე დავარქმევდი მათ ქმედებას. Ერთ რამეს ისახავს მიზნად, მათ უნდათ რომ გავლენა და კონტროლი შეინარჩუნონ იუსტიციის საბჭოს ახალი შემადგენლობის შემთხვევაშიც. Ანუ არჩევის წესზე, რაოდენობაზე, პროცედურაზე დაობენ, იმიტომ რომ მათი მთავარი ამოცანა არის არა ის, რომ სასამართლო იყოს დამოუკიდებელი, თავისუფალი და იუსტიციის საბჭო იყოს არაპოლიტიკური ორგანო, რაც გვინდა ჩვენ. Მათ უნდათ ამ გავლენების შენარჩუნება. Განხილვისა და კონსულტაციების მთავარ თემად რჩება იუსტიციის უმაღლესი საბჭოს დაკომპლექტების წესი, თუ რა წესზე შეთანხმდებია საპარლამენტო უმცირესობის და უმრავლესობის წარმომადგენლები, ეს ალბათ მოგვიანებით გახდება ცნობილი. Როგორც უმრავლესობის წარმომადგენლები აღნიშნავენ, იმ შემთხვევაში, თუ აღნიშნული კონსულტაციები რაიმე შედეგს არ გამოიღებს, ისინი მიიღებენ კანონპროექტს იმ სახით, როგორიც მათ აქვთ ინიცირებული. კანონპროექტის განხილვა მომავალ კვირაში რეგარეშეს თომაზე 3 აპრილს არის ჩანიშნული. Დიდი მადლობა იუსტიციის სახლის მიმდებარე ტერიტორიიდან მიშა ფეიქრიშვილი საუბრობდა ქრონიკის ეთერში.